მსილობისთვის განუყურებთ მე წეარქის საინფორმაციო გამოშვებას. ეს არის ახალი 6-ზე სოსო კაცდაძესთან ერთად. Lobotas Kaubashi spetsoperatsiis as likvidirebuli Bahaudin Baghakashvili sofel Duisis sasaplauze dagzales. Amis shesakheb adgelobrivebi atskhadeben ofitsialuri informatsiit Bahaudin Baghakashvili Groznoshia dabadebuli da pankis shinatisavebi khalda. Ara ofitsialuri informatsiit Baghakashvili sakhloblebi Avstriidan chamoviden da amis shemde gadases mat tskhedari. Duis shimqopi pirebi jurnalistebs sasaplauze arushvebnen mat aseve sheamotsmes chartuli aktu ara operatorebs kamerebi. Duisis sasaplauze randomime dghis sin dagzales spetsoperatsiis as likvidirebuli Aslan Margoshvili da Bahaudin Kavtarashvili. Polo informații, pirda pireter și banki și scheobi da nime da dar salia i sau brebs si me da gismet. Sosu amasupe, ჩვენ დადი დასტურებთ, რომ ლოპოტის სპეცოპერაციის დროს მოკლული ბაჰაუდ ბაღაკაშვილის ცხედარი ორი საათის წინ დაკრძალეს პანკისში, სოფელ დუისის სასაფლაოზე. ცხედრის გადმოსვენების უფლება ოჯახს მას შემდეგ მისცეს, რაც მისი ძმები ავსტრიიდან თბილისში დაბრუნდნენ გამთენიისას. ჟურნალისტებს სამწუხაროდ არ მოგვეცათ დაკრძალვის გადაღების უფლება და ხალხთან გასაუბრების საშუალება. Რამდენიმე წუთის წინ ჩვენი ჟურნალისტი მადონა ბატიაშვილი ესაუბრა ბაღაკაშვილების ოჯახის რძალს, ჩვენ შეგვიძლია ეს ინტერვიუ მოვისმინოთ. არ მოკიდოთ ხელი? ის გადაიდე. გულმასაცხოტი ის არის, რომ რუსებს გამოქცეული ჩეჩნები რუსებისთვის თავის მოსაჩვენად დახოცეს. Ქვერა ინფორმაცია გაქვთ, რომ ვისი მოწყობილია ეს ყველაფერი? Რა თქმა უნდა, მთავრობის მოწყობილია, ნაციონალების მოწყობილია. თქვენ ნათესავი ბრძანდები? დიახ, მერძალი ვარ ბაღაკაშვილების. Და ნათესავები და სტრესამი მათ თვითონ? Არა. Tamar, goni Baghakashvilis amis dakrzalvase da astres matesavebi, magram im oris dak Margoshvilebis dakrzalvase da astres kvara arvi. Tveneti tsuti ra da im chechenul tolvilebs ra bediyetuya da satskhovrobden isi. Ani satskhovrobden arvi. Სამწუხაროდ ეს საკმაოდ მძიმე ბრალდება, ასევე ხელისუფლების მხრიდან ჯერჯერობით პასუხი არ ყოფილა ამ ბრალდებაზე, ბრალდებებზე, რომელიც გუშინდა დღეს გვესმის ჩვენ ადგილობრივებისგან. მათ ოჯახის წევრებს, დაღუპულთა ოჯახის წევრებს საკმაოდ ბევრი შეკითხვა აქვთ ხელისუფლებასთან და ასევე ამბობენ, რომ მათ სათქმელიც ბევრი აქვთ და დრომოვა და ისინი თავად დაგუკავშირდებიან და თავად გვეტყვიან იმას, თუ რისი თქმაც უნდათ. Dedi matloba bankis isxeobidan imeda darsalia saubrobda. Kartuli spetsrazmis mer moklulta shori Ahmed Zakayevis piradi mtsveli Dukvakhadushvevi aghmochda. Am informatsias mertsri artan satelefono saubarshi adasturebs tavad Ahmed Zakayevi, romelis Ichkeris tevnili mtavrobis tsevria. Dukvakhadushvevi 44 tsqis iqo monatsileoba aks miqebuli Rusadis mer Chechnetis tsinaagbeg zarmoebul pirval omshi. 1986 tsels Groznoshi kulturis saministro shenobis datsvis uprosi gakhda. 2002 tsels ki sazqor garet gaimgzavra Dushvevi Rusadis federaluma zalebma daakaves, magram malve ამნისტიის საფუძველზე გაათავისუფლეს. იგი მოწმის სახით ბრალდების ერთ-ერთი საკვანძო ფიგურა იყო ზაკაევის ძინააღმდეგ აღძრულ საქმეში, რომელთაც ზაკაევს ადამიანთა გატაცებასა და მკვლელობაში მონაწილეობა ედებოდა ბრალად. ამასთან ლონდონში 2003 წელს გამართულ სასამართლო პროცესზე დუშოევმა განაცხადა, რომ ზაკაევის ძინააღმდეგ ჩვენებები წამების შედეგად მისცა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ლოპოტას ხეობაში 11 ლიკვიდირებული პირიდან იდენტიფიცირებულია 7 ცხედარი, რომელთაგან 2 საქართველოს მოქალაქეა, დანარჩენი იდენტიფიცირებულები არიან რუსეთის ფედერაციის მოქალაქეები, მათ შორის 1968 წელს ჩეჩნეთში დაბადებული დუკვახადოშვევი. დაზუსტებით ვიცი, რომ ბატონი დუკვახადოშვევი ბოლო 6 თვის განმავლობაში არ იმყოფებოდა რუსეთის ტერიტორიაზე. ბრიტანეთის პოლიტიკური თავშესაფარისკოში ის მთელი ამ დროის განძილზე საქართველოში ბანკისის ხეობაში ცხოვრობდა. ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია, თუ როგორ მოხდა ის ამ ჯგუფში, რომელმაც საქართველოს ოფიციალური უცხებების ინფორმაციით რუსეთ-საქართველოს საზღვარი დივერსიული მიზნებისთვის გადმოკვეთა. ჩვენ უკვე შევქმნით შემსწავლელი კომისია, რომელმაც ქართულ ძალოვან უცხებებთან თანამშრომლობით უნდა გაარკვიოს, თუ რეალურად რა მოხდა სპეცოპერაციის დროს. იმის მიუხედავად, ითანამშრომლებს თუ არა ქართული მხარე ჩვენთან, ჩვენ გვაგაჩნია სათანადო რესურსი საქართველოში, რათა დავადგინოთ რეალურად მომხდარი დეტალები, რის შემდეგაც ჩეჩნეთის კანონიერი მთავრობა ოფიციალურ პოზიციას გამოხატავს. Lobotas Kaubashi spetsoperatsiisas daqupuli samkhedro ekimi Vladimir Khvedelidze ilori sasaplauze dagzales. Andredieshi gazlierebuli iqo datsvis zomebi sasaplaus mimdebari territoriaze ar daushves jurnalistebi. Arachveulebrivia khaldas. Udidesi piro, chven khelshi gazdeli bo.
დებული ვიცი ნათელში აკუფეს მერქვეფსის უნიჭერესი უპატიოსესი შრომელი პატიოსთან ოჯახში გაზრდილი და გადასარევი პიროვნება ვლადიმერი ძალიან ნიჭიერი იყო ბავშვობაში ჩვენ ხელში გაიზარდა ძალიან სტუმართ მოყორე და ამერ დროს იყო ყველაზე ერთის საყვარელი პიროვნება იმისათვის რომ ის შრომელ ოჯახში გაიზარდა და იცის შრომის ფასი და ამხანაგობასთან მეგობრობას იცოდა ამიტომ ცოდო არო ასეთ ხალხები აქ ადამიანები დააქცევა საქართველოს არჩილ ჩოხელის ოჯახს მიუსამძიმრეს მიხელ სააკაშვილმა და ბაჩო ახალაია. არჩილ ჩოხელი მშობლიურ სოფელ გალავანში დღეს დაკრძალეს. შეგახსენებთ შინაგასაგრძელო სამინისტროს სპეცსაზმის თანამშრომლები სოლომონ წიკლაური და არჩილ ჩოხელი, ასევე თავდაცვის სამინისტროს შეარაღებული ჯარების ექიმი ვლადიმერ ხვედელიძე ლოპოტას ხეობაში ჩატარებული სპეცოპერაციისას დაიღუპნენ. Carnegie Centris analitikosi Kavkasiis sakitkhebshi Thomas De Valli Sakartvelo-Rusetis sazgvarze 29 agvistos incidents apasebs Moskovma itsis rats mokhda magra mokhtaris gamo madloba rom ar gadaukhados Sakartvelos khelisuflebas ubralo dums atskhadebs netgazetan intervyushi Thomas De Valli Carnegie Centris analitikosi auto saparlamento assambleis prezidentis kanskhadebaze tsaobrob sadats Miliori mtkva rom Sakartveloshi chota Leninizmias archevno kampaniashi Thomas De Valli smit Ricardo Miliori gamokhata impirta saerto sheshpoteba vin sagvirdeba archevneb Sakartveloshi analitikosi ოპოზიციაზეც ამახვილებს ყურადღებას. ახლა საქართველოში არსებობს სერიოზული ოპოზიცია ქართული ოცნების სახით. ერთპარტიულობა ინგრევა და თუ მიხელ სააკაშვილი განზეგადგება მომავალში, სავსებით შესაძლებელია რღვევა ნაციონალურმა მოძრაობამ დაიწყოს. მაგრამ არ შეიძლება ვთქვათ, რომ მომწიფდა ნორმალური პარტიული სისტემა. ქართული ოცნებაც და ნაციონალური მოძრაობაც უფრო მოძრაობებია, რომლებიც შექმნეს ლიერმა ლიდერებმა სააკაშვილმა და ივანიშვილმა, ვიდრე ორგანული პარტიები შექმნილი იმ ხალხის მიერ, ვინც იზიარებს საერთო იდეას ქვეყნის მომავალზე, ასხადებს ნეტგაზეთთან ინტერვიუში თომას დე ვალი. შედგება თუ არა ბიძინა ივანიშვილისა და მიხელ სააკაშვილის ტელედებატები ქართული ოცნება საზოგადოებრივმა უწყებელ სპეციალური განცხადებით მიმართავს. ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის, განსაკუთრებით კი წინა საარჩევნო პერიოდისთვის, თავისუფალი და დამოუკიდებელი მედიის არსებობა უმნიშვნელოვანესია, ხოლო დებატები პოლიტიკური ცხოვრების განუყოფელი ნაწილი. ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ჯერ კიდევ ერთი თვისწინ გამოიწვია დებატებში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხელ სააკაშვილი. მაყურებლისთვის საინტერესო სწორედ ლიდერების დებატებია და არა დებატების გულისთვის, რომელმაც წინა საარჩევნოდ უცხოელ დამკვირვებელთა დასანახად და უცხოური ორგანიზაციების მოთხოვნით უნდა შექმნას ქვეყანაში თანაბარი წინასაარჩევნო გარემოს ილუზია. კიდევ ერთხელ ვადასტურებ ჩვენს მზადყოფნას მივიღოთ მონაწილეობა დებატებში ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნებისა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხის ლიდერებს შორის. ამისთვის საჭიროა ჩვენმა პოლიტიკურმა კონკურენტმა დაასახელოს თავისი ლიდერი და ქვეყნის ახლანდელი ან მომავალი პირველი პირი. ასევე მისაღებია ჩვენთვის მონაწილეობა საარჩევნო სიების პირველ ნომრებს შორის გამართულ დებატებში, ნათქვამია განცხადებაში. ქართული ოცნება კეთრინ ეშტონისა და შტეფან ფულეს განცხადებას მიესალმება. სათანადოდ ვაფასებთ ევროკავშირის მყარ მხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის პროცესისადმი, რომელიც კიდევ უფრო დაჩქარდება დემოკრატიის ევროპული სტანდარტების ერთგული პოლიტიკური ძალების არჩევნებში გამარჯვების შემდეგ. ვიზიარებთ განცხადებაში ხაზგასმულ შეფასებას იმის შესახებ, რომ საქართველოში გადაუჭრელ პრობლემად რჩება დემოკრატიის კონსოლიდაცია, მიღწეული ეკონომიკური შედეგების ხალხზე გადანაწილება და მოსახლეობის სხვადასხვა ჯგუფის სრულფასოვანი მონაწილეობა სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში. მომავალი ხელისუფლების უმთავრესი ამოცანა იქნება სწორედ დემოკრატიული ინსტიტუტების დამკვიდრება, სიღარიბისა და უმუშევრობის დაძლევა და კანონის წინაშე ყველა მოქალაქის თანასწორობა. მიუხედავად მათი პოლიტიკური შეხედულებებისა, ვიზიარებთ განცხადებაში გამოთქმულ შეშფოთებას იმის გამო, რომ არჩევნების მოახლოების კვალობაზე იზრდება პოლარიზაცია და დაპირისპირება. კიდევ ერთხელ ვასხადებთ, რომ არ დავუშვებთ ძალადობის ესკალაციას და პოლიტიკური პროცესების კონსტიტუციური ჩარჩოებიდან გასვლას, მათ შორის ვინმეს მიერ ხელისუფლების მიტაცებას. დარწმუნებული ვართ, ევროკავშირი ისევე როგორც მთელი დემოკრატიული სამყარო გააგრძელებს სათანადო ზომების მიღებას იმისთვის, რომ ქართულ ხალხს მიეცეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების გზით საკუთარი მომავლის განსაზღვრის შესაძლებლობა, ნათქვამია განცხადებაში. რიჩარდ ნოლანდს თბილისში ხვალისთვის ელოდებიან, ხვალვე იგეგმება რწმუნებათა სიგელების გადაცემა. რიჩარდ ნოლანდმა საქართველოში ამერიკის ელჩის თანამდებობაზე ჯონ ბასი შეცვალა. ნორლანდი ამ პოსტზე ამერიკის სენატმა 29 მარტს დაამტკიცა. ამერიკის ახალმა ელჩმა ფიცის დადების შემდეგ აღნიშნა, რომ საქართველოში მიღწეულია პროგრესი 90-იანი წლების ნგრევისა და კონფლიქტების შემდეგ, რომელსაც ის ასე კარგად იცნობს. მან მადლობა გადაუხადა ამერიკის მთავრობას ამ პოსტზე წარდგენისა და დამტკიცების დროს გამოხატული ნდობისთვის. But what I thought I...
ახალქალაქის ინციდენტთან დაკავშირებით ცესკო განცხადებას არცელებს. ახალქალაქის საოლქო საარჩევნო კომისიის შენობაში ამავე კომისიის წევრებმა მედიან ეფარიძემ, ნინო ფხიგიძემ და საარჩევნო ბლოკის ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება წარმომადგენელმა ბეჟან გუნავამ საოლქო კომისიის თავმჯდომარეს ასმიკ მარანგოზიანს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ნათქვამია განცხადებაში. კოალიცია ქართული ოცნების წევრების ინფორმაციით ინციდენტის პროვოცირება თავად ასმიკ მარანგოზიანმა მოახდინა, როგორც ისინი აცხადებენ. ამის დამადასტურებელ ვიდეო მასალას უახლოეს მომავალში სამართალ დამცველებს გადასცემენ. ცესკოს განცხადება იწვევს ჩვენს გავკვირვებას, იმიტომ რომ მათ არც კი უცდიათ გადაემოწმებინათ მეორე მხარესთან, ანუ ჩვენთან საქმის ვითარება რეალურად რა მოხდა. მით უმეტეს ჩვენ გაგვაჩნია დოკუმენტური მასალა იმის სამსახველი, თუ რეალურად რა მოხდა და ეს მასალა მოწმობს სრულიად საპირისპიროს, რომ ხასმიკ მარანგოზიანი დაესხა ჩვენ ერთ-ერთ კომისიის წევრს მედიანე ფარიძეს და აგრეთვე ჩვენ წარმომადგენელს ბეჟან გუნდავას. Мохта საოლქო საარჩევნო კომისიაში ამასთან დაკავშირებით ჩვენ მამტკიცებელი მასალა გაგვაჩნია, რომელსაც მე ფიქრობ არანაირი კომენტარი არ ჭირდება და საზოგადოება ამას უახლოეს საათებში ნახავს. ახალქალაქის ინციდენტის გამო ნაციონალური მოძრაობა ქართული ოცნების წევრებს ქსენოფობიაში ადანაშაულებს. განცხადება მართველი გუნდის საარჩევნო სიის წევრმა სერგო რატიანმა დღევანდელ ბრიფინგზე გააკეთა. რატიანის ინფორმაციით ქართული ოცნების ორმა წევრმა ქსენოფობიის ნიადაგზე სიტყვა და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ახალქალაქის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს ასმიკ მარანგოზიანს. მიზანი ინანიშვილმა უნდა გასცეს პასუხი ამ მორჩევილს. Არის თუ არა ეს მისეული ქართული ოცნება, თუ ეს არის უკვე ახდენილი რეალობა და ეს არის ის, რითაც ჩვენ ქართველებმა უნდა ველაპარაკოთ 21 საუკუნეში ცივილიზებულ სამყაროს. ჩვენ უნდა შევახსენოთ ბიძინა ივანიშვილს და მის ქართულ ოცნების ლიდერებს, რომ ქართველი ხალხისთვის საქართველოსში მცხოვრები ყველა ეთნიკური და აღსარებლობის წარმომადგენელი არ არის უცხო. ის არის ქართული სახელმწიფო ერისა და ქართული სახელმწიფოს, ქართული ნაციონალური სახელმწიფოს წარმომადგენელი. საარჩევნო პორტალზე ინფორმაცია 301 ინციდენტის შესახებ განთავსდა. ამის შესახებ დღეს გამართულ ბრიფინგზე სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციისა და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლებმა განაცხადეს. მათ შორის 198 ზეწოლის ფაქტი გამოიკვეთა, ასევე მრავლადაა ამორჩევლის მოსყიდვის ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებისა და სხვა სახის დარღვევები, რაც შეეხება რეგიონებს. ამ დროისთვის ყველაზე მეტი დარღვევა კახეთის რეგიონში აღმოჩენილი. პორტალზე წინასაარჩევნო დარღვევების შესახებ ინფორმაციის მიწოდება მოქალაქეებს 25:00-ზე შეტყობინების გაგზავნის მეშვეობით შეუძლიათ. სამსახურიდან გათავისუფლება პოლიტიკური ნიშნებით გაცილებით უფრო ნაკლებად ხდება არა მარტო წინასაარჩევნო პერიოდში, არამედ ზაფხულის განმავლობაში უფრო ნაკლები შემთხვევები ქონდა ვიდრე სიტყვაზე გაზაფხულზე ან ზამთარში. მაგრამ არის რიგი დარღვევებისა, რომლებიც გაიზარდა წინასაარჩევნო პერიოდში, მაგალითად ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება, ანუ საჯარო მოხელების მონაწილეობას წინასაარჩევნო კამპანიაში არაკანონიერად მონაწილეობა, რა თქმა უნდა. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება ზეწოლები, 198 შემთხვევაა, როდესაც ზეწოლები ფიქსირდება. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დარღვევების რეგიონების მიხედვით კახეთის რეგიონში ფიქსირდება. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ოლქების მიხედვით მუნიციპალიტეტების დონეზე გორში ფიქსირდება. წინასაარჩევნო გარემო და ამ პერიოდში ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები არასამთავრობო ორგანიზაციებმა ერთობლივი რეზოლუცია მიიღეს. შეხვედრა სასტუმრო შერატონში ცოტა ხნის წინ დასრულდა. რეზოლუციაში საუბარია იმ ქმედებებზე, რომელსაც ხელისუფლება პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ იყენებს. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ყურადღებას ამახვილებენ ჟურნალისტებისთვის ხელის შეშლის ფაქტებსა და პოლიტიკური ნიშნის დევნაზე. ისინი მოუწოდებენ საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმდინარე პროცესების სამართლიანი შეფასებით შეაგავონ ხელისუფლების ძალადობა, რაც ქვეყანას მოსალოდნელ სამოქალაქო დაპირისპირებას არიდებს. კონფერენციაზე მიწვეული იყო ცესკოს თავმჯდომარე, რომელმაც არასამთავრობო სექტორის კითხვებს უპასუხა. ეროვნული უმცირესობების მონაწილეობა არჩევნებში, უნარ შეზღუდული ადამიანები, საერთოდ ამორჩეველთა სიები, პროფესორთა ესეთი დიალოგი, რამდენადაც თქვათ, განსხვავებული მოსაზრებები არ უნდა იყოს გამოთქმული, ფიქრობ, რომ სასარგებლოა, რაც ხელს უწყობს დიალოგს მხარეთა შორის და
საზოგადოდ ეს ყველაფერი სასარგებლოდ აისახება საარჩევნო გარემოს გამძლეობას. სამოქალაქო საზოგადოებას აქვს შესაძლებლობა და უნარი დასვას სწორი კითხვები, რომელსაც ხანდახან ამომრჩეველი უბრალოდ არ სვავს, ან მიიღოს პასუხები ისეთ კითხვებზე, რომელიც შეიძლება ადამიანებს მართლა ინტერესებს, მაგრამ ამ კითხვების დასმის და მათზე პასუხების მოსმენის შესაძლებლობა არ აქვს და ძალიან მისასალმებელია, რომ დღეს მოვიდა პირადად ცესკოს თავმჯდომარე თავისი იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელთან ერთად და შეეცადა, უნდა ვთქვათ, რომ შეეცადა, გაეცა პასუხები კითხვებზე. Უფლებამოსილმა დაჩი ცაგურიამ და საინიციატივო ჯგუფმა კომპანია ალბატროს ჯგუფთან აქცია გამართეს. აქციის მონაწილეები ხელისუფლების მიერ ქონების უკანონო ჩამორთმევას აპროტესტებენ. ცაგურიას განცხადებით, კომპანია ალბატროსის ყოფილი მფლობელის დავით ბეგიაშვილს წინააღმდეგ ხელისუფლებამ ტრადიციული მეთოდები გამოიყენა და უკანონოდ მიითვისა მისი ბიზნესები. ცაგურია ქონების ჩამორთმევაში პრეზიდენტს, მინისტრებს, მოსამართლეებს და სახელმწიფო უწყების თანამშრომლებს ადანაშაულებს. დღევანდელი აქცია დაიწყო, კომპანია წართმეულია. კომპანიის ფარგლებში საინიციატივო ჯგუფის წევრები და დაჩი ცაგურია აპირებენ მივიდნენ სუფლების მიერ ჩამორთმეულ ყველა ობიექტზე და გააკრან წარწერა წარწმეულია. აქედან დავიწყეთ კამპანია წარწმეულია. ჩვენ ყველა სხვა დანარჩენ წარწმეულ ობიექტთან, სადაც შევძლებთ ინფორმაციის მოძიებას, აუცილებლად მივალთ და ზუსტად ისევე როგორც აქ დავაწერთ, რომ ეს ობიექტები არის წარწმეული, ვინაიდან ყველა ადამიანმა, ყველა გამვლელმა და ყველა გამვლელმა უნდა იცოდეს, რომ მის გარშემო არის ობიექტები, რომელიც ხელისუფლებამ აჩაღურად და ბანდიტურად წაართვა მის კანონიერ მესაკუთრეებს. გარდა ამისა, ჩვენ ვაპირებთ, რომ იმ ადამიანების სიები, ვინც მონაწილეობას იღებდნენ კერძო საკუთრების აჩაღურად წართმევაში, ამ ადამიანების სიები შევიტანოთ საელჩოებში, დემოკრატიული სახელმწიფოების საელჩოებში, ვინაიდან ესეთი აჩაღების და ბანდიტების ადგილი დემოკრატიულ სახელმწიფოებში ჩემი აზრით არ არის. ნუგვიშლით ხელს ვითამაშოთ ფეხბურთის, სპორტი, პოლიტიკის გარეშე. ამ ლოზუნგებით ქართული ოცნების საჩხერის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა რაიონის ქუჩებში საპროტესტო მსვლელობა მოაწყვეს. ახალგაზრდებმა ამგზით მუნიციპალიტეტის გამგეობის მიერ ტურნირისთვის სტადიონის დათმობაზე უარი გააპროტესტეს. მუნიციპალიტეტში კი აცხადებენ, რომ საჩხერეში მალე აგვისტოს ომში გარდაცვლილი ირაკლი ბაზაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი საფეხბურთო ტურნირი გაიმართება და ვისაც ფეხბურთის თამაშის სურვილი აქვს, ამ ტურნირში უნდა მიიღოს მონაწილეობა. ვაპირებდი საფეხბურთო ტურნირის გამართვას, რის შესახებაც ჩავაყენეთ გამგეობა საქმის კურსში და მივმართეთ თხოვნით, რომ 2 საათი დაეთმო საჩხერის ჩიხურა სტადიონი, რაზეც გვითხრეს მტკიცე უარი, შეეშინდათ მათ ჩვენი გადაწყვეტილების, იმიტომ რომ იქ მოვიდოდა უამრავი ხალხი და ეს ტურნირი გადაიქცეოდა ერთგვარ სახალხო ზეიმად. მშვიდობიანი აქციით გვინდა, რომ ხელისუფლებას გამოუხადოთ პროტესტი, ერთგვარი პროტესტი. გადა დაგვითონ ეს სტადიონი, რადგან ჩვენს ქვეყნის. შეჯიბს ატარებს მუნიციპალიტეტის გამგეობა მონაწილეობა მიღება შეუძლია ნებისმიერ სურვილს. ქართული ოცნების ოფიცრი აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობასთან შეხვედრა შედგა. ბლოკ ბიძნე ივანიშვილი ქართული ოცნების ლიდერი აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას შეხვდა და ქართული ოცნების ის ხედვა გაცნო, რომელიც აფხაზეთის დაბრუნების გზების ძიებას და დევნილთა პირობების გაუმჯობესებას შეეხება. ჩვენ უნდა მოახერხოთ რეალურად დემოკრატიულ ინსტიტუტებზე დაფუძნებული რეალური დემოკრატიული ქვეყნის აღმშენებლობა დაიწყოთ და მე ძალიან კარგად ვიცი ეს, როგორ უნდა გავაკეთოთ, ძალიან კარგად ვიციან ჩვენს გუნდში, ჩვენ გვაქვს ამისნება და ჩვენ არა გვაქვს სხვა უფლებას ვაგზით წავიდეთ. ჩვენ უნდა სწრაფად ავადინოთ სამართლიანობის განცდა ქვეყანაში, რასაც არ ჭირდება დიდი ინვესტიციები, სასამართლო გახდოს რეალური, გათავისუფლდეს ბიზნესის ეწოლისაგან, მედია გათავისუფლდეს და ესე შემდგომ. და გარდა ამისა და მთავარი ამის შემდგომ, რომ ის დიდი უსამართლობა და ყველაზე დიდი უსამართლობა, რაც დღეს მასშტაბურად არის ჩვენს ქვეყანაში, რომ ჩვენს მოქალაქეებს საშუალება არ აქვს პროფესიის მიხედვით დასაქმების, ჩვენ უნდა დავიწყოთ პირველი წლიდან და რამდენიმე წლის განმავლობაში თანდათანობით მოახერხოთ ის, რომ საქართველოს ყველა მოსახლე შეეძლოს საკუთარ ქვეყანაში დასაქმება, თანაც პროფესიით დასაქმება. ეს არის ახალი 6 საათზე ქურდობა თავისუფალი საქართველოს თელავის ოფისში. გიორგი მოსიაშვილის განცხადებით, ოფისიდან წაღებულია კომპიუტერი, პროცესორი, UPS და ტელევიზორი. ოპოზიციონერი ფაქტს მის პოლიტიკურ მოღვაწეობას უკავშირებს. საქმის სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით ქურდობის ბრალდებით აღწერა მომხდარზე გამოძიებას თელავის პოლიცია აწარმოებს. თებერვლის თვიდან დღემდე
ertitus intervalit, gamitishes scali, gamitishes canalizatsia, gamitishes deni, gamitishes gazi, qualaferi absolutura da ekhlaki daikarga kompyuteri, ar utse kha ra sheileva miwatsero, politsia gamoizaxe, movida sapatrulo politsia, teritoria shemogobes, datsvis miznit, tvkat da movida kriminaluri politsia da ar utse kha atareben samushaoebs, aghzrulia uke sakme kurdobis mukhli Tavisupeli Sakartvelos Kutaisis organizatsiashi ki 59 saarchevno olkhshi shemavali satskhorobeli korpusebis misamartebshi arsebul uzustobebs aprotestebeli. Partiis tsevrebis tkmit isini apirebeni am faktze prokuraturas mimarton, radgan bevri mtsdelobis miukhedavat saarchevno komisiidan reagireba ar qopila. Tavisupeli Sakartvelos Imeretsis organizatsiis khelmsvaneli atskhadebs rom saarchevno komisiis sazgrebshi shetanilia arersebuli korpusebi da matse mitserili amurchevlebi. Sărcinul s-a zburat și am ogebuli cos arăsăbuli binebi, da am arăsăbuli binebși registrebuli, adamianebi, mimoceram conda rogot saul co comisia asta, nasebe central CS costan, o ședegi ratcom dar datca, colgan nu dispasuhilo, cuen lavknat. Xmavri xotres Kurjanis municipalitetis gamgebebashi 19 iulisis stikiis kan dazralebuli svadesva soplis mtskhovreblebi gamgebleptan shekhvedras da mosakhlobis kitkhobze pasqvis gatsemas itkhobden. Adgelobrivebis tkmit ukve meore tvia zlieri setqisa da karishqlis shedegad dazianebuli sasxorobeli sakhlobis gamounzimes saqopatskhorebo pirobebshi imqopebian. Tuntsa mati mdgomareobit amdronde aravin interesdeba dazianebuli sakhoravebis garda adgelobrivebis kanskhadebit ateulobit mosakhles amdronde puladi kompensatsia ar miugia. Khelisuflebis zarmamadgenlebma dazralebuleb shekhvedraze uari utros da Numărul de Kurjanis gamgebebashi dges mosakhloebis miğebis dge ar aris. Chemi motmes gadauqes es ratisam cers khoda mitkhres ro iso auchilebas gamochila unda tken cers da gamogichila. Magram ikaravin ar mosilo khulo. Ise tavida su qela ikidan vinc binebs akhurebda me egre davchida devri chemita. Am să-mi și președinte Isaacașului Tbilisi, starte șori și aeroport și compania Tau Georgia Stanov și omul lepsu de baci, așa cum zilea și a hodra pe Ida Birat. Și aeroport de vrat ponda, Tbilisi, Kutaisi, Batum, Poti, da, Meria. Magram, ce ni se napate la Coranas? Și eu atât am să-ți sar, am din sar, șos aeroport, practic o darac, arțeț. Magram, ce cu ce de mai mitor, ce în vart, o la pesc, zizea ca să carse. Te ești nu gada nați, vezi, ce în calse. Amitom, mi-a ghitrat ce am de gram. Poti să aeroportul ceva, სახელმწიფო ფლობელობაში. Და რჩება სწორედ იმის გამო, ჩემი მეგობრებო, რომ თქვენ გაგიწიოთ კონკურენცია. პირდაპირ უნდა გითხრათ, უნდა დაგაგდებიოთ ფასები. Და სპეციალურად გიკეთებთ. კი, ძალიან მე მახსოვს ჩვენი შეხვედრა 2005-ში ბობოყვაჩში, როცა შევთანხმდით, რომ გახსნით და თქვენ თქვენი სიტყვა შეასრულეთ. Მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ არ დაგტოვეთ მარტო ბაზარზე. მონოპოლისტები ვერ გახდებით. ჩვენო მეგობრებო, ძმებო, და ვერ გახდებით, თუ დაწევთ ფასებს, მაგრები ხართ, დიდები ხართ. Magram khalkhs unda khondes khelmisatsdo biletebe. Amitom Khutaisis aeroporti migakhchobt sanam ar datsavt pasebs kvemot. Magas pidapi qpidebit. Salam chveni khalkhi istvis ar ikneba qvelaperi khelmisatsdomi. Esia chven kerdzo sektors khels utsqobt investitsiebs khels utsqobt, magram itsodat dagigdebt pasebs. Gaptkhilebt pidapi. Imitom me minda ro studenteba iprinon ekha chven uvizo mimosla gavartiebuliko studentebistvis biznesistvis unda vivachot unda viarot qvela mimartulebit. Da, ce vom ახალიავე კომპანიები, ახალავე კომპანიები უნდა შეგვიდეთ ახალი პირობები. Მე მიხარია რომ პეგასუსი შემოიყვანეთ. Მიხარია რომ კატარი შემოვიდა. ბათუმში ხა კუვეიტმა დაიწყო ფრენა. ძალიან მადლობელი ვარ ასე ბათუმის აეროპორტი როგორც გააკეთეთ თქვენ და საერთოდ ჩვენ გვინდა თქვენთან ძალიან კარგი თანამშრომლობის გაგრძელება. თქვენ ხართ მართლა მაგარი კომპანია. ძალიან ბევრი რამ ვისწავლეთ თქვენგან. Da, ახლა რომ ვისწავლეთ, ეხლა ჩვენს დავიწყეთ თქვენგან შეჯიბრი და გვინდა რომ ერთად გავაკეთოთ შეხვრათ უფრო ლიბერალური გარემო იმისათვის რომ ხალხმა მეტი იხეიროს. Sau am crimă mindal, ma doba când au xalat titol tavi stanem schromals. Tu cel marta ce am ocolit, tama sobași, n-am dul cartul companiat. Asa cum te asobit, dar realurat, uiri bat, ata sobit. Tu el coacmet, mocalakes. Tu el cu aici se turte atoveru marta, tu el ce am ocolit, sit cu is halchat, rat, tu it coala per șias rulet. Asa vei cade buli, acro tvili sa aeroport, se cneba ahalit terminali. Dalbate se cneba, orice elita, ce roțe, 1 milion de emateba. Tu pasiv stați, 1 milion de emateba. Orice elitație pro ahlo, adres. Amidom, oela vii mușa autor, ce mai ocupant companiem, gaușalot, gaua ca tuta, oela pere, martule, ca o gete sobiske. Ce am gândit darom, esi os, e tet, oela zdidi, aeroport, am region și, esi os, is rituat, hiteoli, cartul lui Ojahi Sargeb, dar aici sunt vigața sa dra țarida, o es ce am tu sara pere la teva. Oela pere, esari, mi s-a tu s-o, ce am masa zugadoimo, bolom de amitimi os, Sargeberi.
კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ეხა ამუშავოთ მანქანები, ამუშავოთ ჩვენი სპეციალისტები, მართლაც ჰაიტექ რამე ამის ამუშავება და ყველა მეთოდ გავაკეთოთ საქმეება თქვენც. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ამ წუთებში მიმდინარეობს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის შეხვედრა კომპანია ტაბ ჯორჯიას თანამშრომლებთან. მან კომპანიის თანამშრომლებს მადლობა გადაუხადა და ბილეთების ხელმისაწვდომი ფასების აუცილებლობაზე გაამახვილა ყურადღება. მორიგება ქართული ოცნების მესტიის ოფისთან, სოფელ ჭუბერში, კოალიციის ოფისთან უკვე რამდენიმე დღეა ორი პირი გაურკვეველი მიზეზებით მორიგეობს. კოალიციის წევრების თქმით, ეს პირები სოდის თანამშრომელი დათო ნარსავიძე და ხაიშის პოლიციის თანამშრომელი გელა სუბელიანი არიან და სოფლის მოსახლეობის მოსყიდვას ცდილობენ. ქართული ოცნების ინფორმაციით, ეს პირები იმ ოჯახებში მიდიან, რომელთა წევრებიც ჯარში მსახურობენ, მათ სხვადასხვა სახის დახმარებას და პრობლემების მოგვარებას პირდებიან. თავად გელა სუბელიანმა კი ეს ფაქტი უარყო და ჩვენთან საუბარს თავი აარიდა. ის იყო იმაზე დახმარებაში ძლევიანო და ჩაიწერა რა გჭირდება. ყველა რა იყო. ხო. მაგრამ ის ისე ყო ჩაიწერა რა გჭირდება ხო დახმარებას აი ჯარში ვიყარიან მიმოჯახებს. ჯახებში დადიან პოლიციის მანქანით, პოლიციის თანამშრომლები და იდებიან დახმარებას ხო. აი ეს ჩემ ებულა სიტუაცია პოლიციის მანქანაში და სოფის მანქანაში და მოძრაობენ და არც არაფერს არ კითხულობენ, არც არაფერს არ ამბობენ, როგორც ამ კითხონ ესეთი არაფერი მაგრამ აი ეს გამოვლო სალაპარაკო. ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ალასანია ზუგდიდის მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგზობს და მათ სოფლის განვითარების მილიარდიან პროგრამას აცნობს. ალასანია დღეს სოფელ ტყაიასა და ყულიშკარის პრობლემებს გაეცნო. უმუშევრობა და განადგურებული გზები ესის პრობლემებია, რომელზეც ადგილობრივებმა გაამახვილეს ყურადღება. მათი თქმით, სამუშაო ადგილების არარსებობის გამო ახალგაზრდები სოფელს დავებენ და სამუშაოდ თურქეთში მიდიან. მოსახლეობის განცხადებით, სოფელში არ არსებობს ამბულატორია, გზები განადგურებული არის, გამოც სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანას სოფელში მისასვლელად საათნახევარი სჭირდება. ადგილობრივები ამბობენ, რომ ხელისუფლება მხოლოდ წინა საარჩევნო დაპირებებს იძლევა და შემდეგ ამ დაპირებებს არასრულებს. ერი, რომელიც ქართველ ერთმოძრაობისგან, რომელმაც ჩვენ ვილაპარაკეთ იმ 1 მილიარდზე, რომელსაც ჩავდებთ სოფლის მეურნეობაში და გავმართავთ წელში სოფლის გლეხებს. ასევე ვისაუბრეთ ბიზნესის, მცირე საშუალო ბიზნესის განვითარებაზე, რომელშიც 100 მილიონს ჩადებს ქართული ოცნება, მოიზიდავს ინვესტიციას ზუგდიდის რაიონის ეკონომიკის ფეხზე წამოსაყენებლად. აქ რომ მოვდიოდით, ძალიან მწუხარე, საშინელი რეალობის კიდევ ერთხელ თვითმკვლელი გავხდით, ჩამოვიარეთ და დიდი რუსული ბაზა დავინახეთ ჩვენი მეორე მხარეს, ჩვენი აფხაზეთის მხარეს. მე მინდა უთხრა, რომ სწორედ ზუგდიდი გახდება ისტორიული ფუნქციის მატარებელი, ზუგდიდელები ჩვენი რაიონი, რომ იზმობა ისტორიული აღვადგინოთ ვაჭრობის, კომუნიკაციის, სხვადასხვა პროექტების გზით აფხაზებთან. ხალხი მიტოვებულია, უმუშევარია, არა გარბიან საზღვარგარეთ, აგერ თურქეთში არის ხალხი წასული და გვიგზავნიან პურის ფულს. ყველა ხო ხედავთ, ყოველ წუჩა ვამყოფოს, ყველა ჩვენ მოხუცები კი არა ახალები, რო დავრეკოდა შორმა რო ჩამოვიდე სათნახევარ უნდა შორიდა რო გადავა იმის შემდეგ და სათნახევარში კი რა და ნახევარსაჩი ქემოგდება კაც ვერ მოგვიცრებთ მაგ. არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა ცენტრმა ჟურნალისტებს წინასაარჩევნო პერიოდის შუალედური ანგარიში წარუდგინა. ცენტრის დირექტორი სუჩან ანუეშვილის განცხადებით, მათი მონიტორინგის შედეგად წინასაარჩევნო პერიოდში ზეწოლის მუქარის პოლიტიკური ნიშნით დევნის 39 შემთხვევა დაფიქსირდა. ანგარიშის პრეზენტაცია ჟურნალისტებთან ერთად დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ანგარიში ასევე საუბარია საქართველოს სახელმწიფო აუდიტის საქმიანობის შესახებ, რომლის მუშაობაც ანგარიშის მიხედვით საქართველოს კონსტიტუციასთან შეუსაბამოდ არის შეფასებული. გარდა ამისა, ანგარიში საუბარია ამორჩეულთა სიებზე და მოცემულია ინფორმაცია 1999 წლიდან დღემდე ამორჩეულთა რაოდენობის ცვალებადობის თაობაზე, რაც ორგანიზაციის წევრებისთვის საფუძვლიანი ეჭვის მიზეს წარმოადგენს. როგორც ანგარიშის ავტორმა მიხეილ შარაშიძემ განაცხადა, ანგარიში როგორც უწყებათ შორის კომისიას, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს გაეგზავნებათ. ვენეციის კომისიის მიერ მომზადებულ რეკომენდაციებთან. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ამ შედარების დროს აღმოჩნდა ძალიან ბევრი სერიოზული შეუსაბამება. შეიძლება ითქვას, რომ მთელი რიგი ნორმები, მთელი რიგი კანონები საქართველოში სამწუხაროდ ეწინააღმდეგება საერთაშორისო სტანდარტებს და ფაქტიურად არ ჯდება იმ რეკომენდაციებში, რომელიც იქნა მომზადებული ვენეციის კომისიის მხრიდან. პოლიტიკური ნიშნით სავარაუდო ზეწოლის მუქარის 39 შემთხვევა ჟურნალისტების საქმიანობისათვის უკ
უკანონოდ ხელის შეშლის 10 შემთხვევა მეწარმეებს და კერძო მესაკუთრეებზე პოლიტიკური ნიშნით სავარაუდოდ ზეწოლის 7 შემთხვევა. ასევე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ სხვადასხვა მოქალაქეებზე, ძირითადად პოლიტიკური გაერთიანების, ოპოზიციური პოლიტიკური გაერთიანებების წევრების, შემომწირველთა აქტივისტების, როგორც საკმაოდ ბევრი ფაქტი მათი დაკითხვის, ასევე დაჯარიმების. ცხოვრება უკიდურეს გაჭირვებაში და პოლიეთილენის პარკებისგან გაკეთებული თავშესაფარი. ასეთ პირობებში გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩუმლახში მელანია ბერუკაშვილი უკვე 9 წელია ცხოვრობს. მარტოხელა მოხუცი ამბობს, რომ დახმარებისთვის ადგილობრივ და ცენტრალურ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა ამ დრომდე მისი მდგომარეობით არავინ დაინტერესებულა. სახლში, რომელსაც აღარც ჭერი აქვს და იატაკიც მორყეულია, 87 წლის მელანია ბერუკაშვილი უკვე 9 წელია ცხოვრობს. ჭერზე მიმაგრებული პოლიეთილენის პარკები წვიმას ვერ იკავებს, რის გამოც მარტოხელა მოხუცი ხშირად ცვლდება. პირველად მისი საცხოვრებელი სახლი 2002 წელს მომხდარმა სტიქიამ დააზიანა. ორი თვის წინანდელმა თარიშხალმაჭის საყრდენი კედლების საძირკველიც შეარყია. ენი მოვიდა კომისიაზე, ერთმა თქვა რომ ისე ჭერი დამბალია ძალიან, რომ მუშა ჩავარდება. მეორე მოთქვა, არაო, ბევრი მასალა დავა ამაზეო, არც მასალა არ მომცეს და არაო, არ გეკუთნისო კრამიტია ფარიაო. მელანია ბერუკაშვილ საჭმელს და ტანსაცმელს ხშირად მეზობლები აძლევენ. ვერც ამთრისათვის საჭირო შეშასყიდულობს და ელექტროენერგიის დადასახადსაც ვერ იხდის, რის გამოც უმეტესად სიბნელეშია. ერთადერთი შემოსავალი მარტოხელა მოხუცისთვის პენსია და 30 ლარიანი სოციალური დახმარება. სიმშიერი ვარ მეტი წილი, მეხეძები მეზობლები მოდიჭამდნენ, ცხვენია, დამიძახები ხოლმე, ზოგჯერ უარსერ ვიწყე ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან შეიძლება და ცოტა შევჭამ ხოლმე, რომ ეს ცხვენია. მელანია ბერუკაშვილი ამბობს, რომ დახმარებისთვის გურჯაანის მუნიციპალიტეტის რამდეობას, კახეთის სამხარეო ადმინისტრაციას და პარლამენტსაც არაერთხელ მიმართა, თუმცა 9 წლის განმავლობაში მისი საცხოვრებელი პირობებით არავინ დაინტერესებულა. მოხუცის უკიდურეს დაჭირვებაზე საუბრობენ სოფელ ჩუმლაყის მცხოვრებლებიც. ყველა გამგებელთან ხო ვიყავი, სადარ ვიყავი, თბილისში ვიყავი, გიგი წერეთელი, ადამიანთა უფლების დაცვის კომიტეტი, ჟურნალთა ასოციაციაში, არ ვიცი რამდენად გიზე ვიყავი, პრეზიდენტთან ხო არ შემიშვეს, არ შემიშვეს. წამოვედა გუბერნატორი, არჩევნების ძღე რო იყო, მეხვეწებო და აგვირჩიო, მიუდიოდი და მერე ბოლო რო ამოუვიდა ჩემი თავი ყელში, მერე უთხრა დივანს რომ ეს ქალი აღარ შემოუშავო. რამაზე გაჭირვებული ადამიანი არ გვეგულება და საჭმელს ვაკეთებთ, თუ რამეს ვაწვდით, ყველანაირად, ტანსაცმელია თუ ჩასაცმელია რაღაცა, კი ბატონო, ვეხმარები. გურჯაანის მუნიციპალიტეტის დამრეობაში ბერუკაშვილის დახმარების საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. მარტოხელა მოხუცი შიშობს, რომ შემოდგომა ზამთრის ამინდებს, ისედაც ამორტიზირებული სახლი ვეღარ გაუძლებს და მთლიანად ჩამოინგრევა. პირდაპირ ეთერში უცხოეთის ახალი ამბებით ბრუნდებით. კრემლის სირიის ოპოზიციას ტერორიზმში ადანაშაულებს. დამასკოსა და ალეპოს აეროპორტების შესაძლო აღებასთან დაკავშირებით მეამბოხეების მუქარას მოსკოვის მძაფრი რეაქცია მოყვა. ნატოს გენერალური მდივანი კი სირიის კრიზისთან დაკავშირებით საერთაშორისო თანამეგობრობას ერთიანი პოზიციისკენ მოუწოდებს. ჩრდილოატლანტიკური ალიანსი სამხედრო ინტერვენციას არ გამორიცხავს. სირიის ოპოზიცია რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ ალ-ქაიდას შეადარა. მოსკოვის სირიის განმათავისუფლებელ არმიას ტერორიზმში ღიად ადანაშაულებს. რუსეთის ფედერაცია დასავლეთ სირი პასუხისმგებლობასაც აკისრებს და მეამბოხეთა მფარველობაში ზდებს ბრალს. შეშფოთებულნი ვართ სირიის განმათავისუფლებელი არმიის განცხადების გამო. ოპოზიციამ დამასკოსსა და ალეპოს საერთაშორისო აეროპორტები მიზანში ამოიღო და ფრენების შეწყვეტას მოითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში სამოქალაქო თვითმფრინავების ჩამოგდებით იმუქრება. მეამბოხეთა ეს განცხადება კატეგორიულად მიუღებელი და საერთაშორისო სამართლის უხეში დარღვევაა. ოპოზიციის განცხადებებს ვერ ვანცხოვებთ ალ-ქაიდას დანაშაულისგან. შექმნილ სიტუაციაზე პასუხისმგებელი სირიის ოპოზიციასთან ერთად მათი მფარველებიც არიან. ვიდრე კრემლი ასადის რეჟიმს იცავს და ოპოზიციას ტერორიზმში ადანაშაულებს, მკაცრ განცხადებას აკეთებს ნატოს გენერალური მდივანი. ანდრეს რასმუსენი პირდაპირ ამბობს, თუ სირია მეზობელი თურქეთის უსაფრთხოებას დაემუქრება, ალიანსი საჭირო ზომებს მიიღებს. კაფიო და ერთიანი პოზიცია გვჭირდება, რასაც საერთაშორისო საზოგადოება დააფიქსირებს და სირიელთა მისწრაფებებს დაეფუძნება. პოლიტიკური გადაწყვეტილება გვესაჭიროება. სირიაში განვითარებულ მოვლენებს ჩრდილოატლანტიკური ალიანსი ყურადღებით აგვირდება. თურქეთი ნატოს წევრი და სირიის მეზობელია. მზად ვართ ნებისმიერი ქმედებისთვის თურქეთის დასაცავად.
დღესვე წითელი ჯვრის ახლადარჩეული პრეზიდენტი სირიაში ბაშარ ასად შეხვდა. 45 წუთიანი მოლაპარაკების შემდეგ სირიის პრეზიდენტმა პირობა დადო, რომ ჰუმანიტარულ დერეფანს გახსნის და ორგანიზაციას ხელფეხ სამოქმედოდ გაუხსნის. Მაუერისა და ასადის შეხვედრა პოზიტიურად დასრულდა. მთავარი თემა მოსახლეობის უსაფრთხოება და საკვებით მომარაგება იყო. ახლა წითელი ჯვრის პრეზიდენტი დამასკოშია და ომში დაშავებულებს და წითელი ჯვრის მოხალისეებს ხვდება. შეტაკებები არ წყდება თურქეთის საზღვრის სიახლოვეს. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ალყაში ყავს ასადის არმიის ნაწილი და გადაკეტა მომარაგების გზები. ინტენსიური ბრძოლაა ქალაქ ჰარიმშიც. Сирийская оппозиция Башар Асадის რეჟიმს უცხოელი ჟურნალისტების განზრახ მკვლელობაში ადანაშაულებს. Сириელი მეაბოხეების ლიდერის განცხადებით სამხედროებს ჟურნალისტების მოკვლა სირიის ხელისუფლებამ უბრძანა. არასამთავრობო მედია ორგანიზაციების მიხედვით სირია ჟურნალისტებისთვის სამუშაოდ ყველაზე სახიფათო ადგილია. ბოლო 17 თვის განმავლობაში კონფლიქტის გაშუქებისას სირიაში მედიის 8 წარმომადგენელი დაიღუპა. Асадის რეჟიმი უცხოელ ჟურნალისტებს განზრახ იტაცებს და კლავს. ეს მათი პოლიტიკაა. ჩვენ ვიცით, რომ გასულ თვეს იაპონელი ჟურნალისტი სამთავრობო ძალებმა მოკლეს. მკვლელი ჩვენ შევიპყარით. დაკითხვისას მან აღიარა, რომ ჟურნალისტების მოკვლა და მოტაცება უბრძანეს. ჩინეთი და ვიეტნამი თავდაცვისა და უსაფრთხოების თემებზე საუბრობენ. ორი ქვეყნის თავდაცვის სამინისტროებს შორის რიგით მეექვსე კონსულტაციებს ჰანოი მასპინძლობს. მიღწეულია შეთანხმება აქტიურ სამხედრო თანამშრომლობაზე. ორი ქვეყნის შერაღებული ძალები გააღრმავებენ კონტაქტებს და იზრუნებენ კონსენსუსზე. პეკინი და ჰანოი რეგიონული უსაფრთხოებისა და სტაბილურობისთვის თანამოქმედების პირობას დებენ. ორ დედაქალაქ შორის ასევე შეთანხმდა მაღალ და უმაღლეს დონეებზე ვიზიტების სისტემატიური გაცვლის აუცილებლობა. Tragiculi incidentebis miuhedavad NATO Afganetshi gegmebis shetsvlas arapirebs koalitsiis zalebze bolo periodshi momxtar tavdasqmebs NATO's generaluri mdivani gamoexmaura. Anders Fogh Rasmusseni talibebis martskhshi darzmnebulia. Agvisto Afganetshi NATO's zalebisatvis qvelaze mdzime iqo. Talibebtan brzolas 53 jariskatsi sheetsira. Akidan 15 samkhedro Afganetis armiis formashi gadatsvulma terroristeba dakhotses. Gakhshirebuli tavdaskhmebis miuxedavat ISAF-is misia gegmis mikhedbit gagzeldeba. Don't forget არ უნდა დაგვაუწყდეს თალიბანი. ისინი სამხედრო გამარჯვებას ვერ მიაღწევენ, მაგრამ ეცდებიან ძირი გამოუთხარონ ნდობას, რაც აისაფსა და ავღანურ არმიას შორის არსებობს. არ გამოვრიცხავ, რომ თალიბები ავღანეთის უსაფრთხოების ძალებში თავიანთი მომხრეების ჩანერგვა შეეცდებიან, მაგრამ ისინი წარმატებას ვერ მიაღწევენ და ჩვენ სტრატეგიას ვერ შეცვლიან. გახშირებული თავდასხმების გამო ავღანეთის უსაფრთხოების ძალების მომზადების პროგრამა დროებით შეჩერდა. ერთობლივი წრფნების გადადებასთან დაკავშირებით განცხადება საერთაშორისო უსაფრთხოების ძალების ბრიგადის გენერალმა გააკეთა. ჩვენი მეტაურის მოადგილემ წრფნების შეჩერებასთან დაკავშირებით ინფორმაცია უკვე გაავრცელა. პოლიციის რეკრუტების მომზადების პროგრამა დროებით შეჩერებულია. აღელვებული ვართ მომხდარის გამო. დღეს ავღანელ პარტნიორებთან ერთად მსგავსი ტრაგედიების თავიდან აცილების მექანიზმებზე ვიმსჯელებთ. 2012 წელს ავღანეთში კოალიციის 322 ჯარისკაცი დაიღუპა. ყველა ცეცხლი წერტილები ჰელმანდისა და ყანდაარის პროვინციებია. 2014 წელს ნატო ძალაუფლებას ავღანეთის უსაფრთხოების ძალებს მთლიანად გადააბარებს. Მარგი დიპლომატიური გაუგებრობა პეკინსა და ვაშინგტონს შორის. ჰილარი კლინტონის მიერ ჯაკარტაში გაკეთებულ პოლიტიკურ განცხადებას პეკინი უპასუხოდ არტოვებს. ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო მიიჩნევს, რომ ვაშინგტონმა სიტყვა უნდა შეასრულოს და არ ჩაერიოს სამხრეთ ჩინეთის ზღვის ტერიტორიულ დისპუტებში. პეკინი ჰილარი კლინტონის ინდონეზიაში ნათქვამმა ფრაზამ გააღიზიანა, რომლის მიხედვითაც ვაშინგტონის სადაო კუნძულებზე ტერიტორიული პრეტენზიის მქონე სახელმწიფოებს ეგრეთ წოდებული ქცევის კოდექსის დოკუმენტზე მუშაობის დროულად დამთავრება სთხოვს. ამერიკის პრეზიდენტი ბარაკ ობამა ქარიშხალ აიზეკი დაზრალებულ ლუიზიანას შტატში სტუმრამან დაზრალებულები ანუგეშა და დაზიანებული ადგილები მოინახულა. ობამას ვიზიტამდე ლუიზიანას შტატში მისი ოპონენტი რესპუბლიკელი პრეზიდენტობის კანდიდატი მიტ რომნიც იმყოფებოდა. სტიქის შედეგებისა და მათზე რეაგირების შესაფასებლად ობამა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდა. ქარიშხალი აიზეკი პირველი შტორმია, რომელიც წელს დაატყდა თავს ამერიკის შეერთებულ შტატებს. სტიქიამ ლუიზიანაში 6, ხოლო მისისიპიში 2 ადამიანი იმსხვერპლა.
I want to commend everybody. Surs ყველა აქ მყოფი შევაქო, რადგან მათ ბევრი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინეს. მოსახლეობამ საშინელი ზარალი განიცადა. ნანგრევები უკვე გაწმენდილია და მოქალაქეებს შეუძლიათ დაიწყონ ხელახლა შენება. Surs კოორდინირებული მუშაობისათვის მადლობა უთხრა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს. როდესაც მსგავსი რამ ხდება, არავინა დემოკრატი ან რესპუბლიკელი. ჩვენ ყველა ამერიკელები ვართ. Ევროკომისია ევროპის ცენტრალური ბანკის უფლებების გაზრდის ინიციატივით გამოდის. ამასთან დაკავშირებით ბრიუსელში მსჯელობენ ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტი ეკონომიკურ საკითხებში ოლი რენი ევროზონის ყველა ბანკზე ევროპის ცენტრალური ბანკის კონტროლს და საბანკო კავშირის შექმნას ითხოვს. რენის ასკეგმა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა უარყო მისი თქმით ბრიუსელის ინიციატივა გერმანიის ბანკების უმრავლესობას თამაშგარე მდგომარეობაში ტოვებს. ახალ გეგმას ევროკომისიის პრეზიდენტი ჟოზე მანუელ ბაროზო 12 სექტემბერს წარადგენს. As we have seen in recent years, როგორც წინაწლებში დავინახეთ, პატარა და საშუალო ზომის ბანკები ფინანსურ არეულობას ქმნიდნენ. ჩვენი მიდგომა ევროზონის ყველა ბანკის ზედამხედველობას ითვალისწინებს. ამ სისტემის გული კი ევროპის ცენტრალური ბანკი იქნება. ეკონომიკური რეცესია ესპანეთში უმუშევართა რაოდენობა კრიტიკულ ზღვარს უახლოვდება. აგვისტოს მონაცემებით შრომის უნარიან ესპანელთა თითქმის 30% დაუსაქმებელია, რაც დაახლოებით 5 მილიონამდე უმუშევარს ნიშნავს. ყოველთვიური დახმარების მისაღებად რეგისტრაციის რიგში მოქალაქეების საათობით განან. ტურისტული სეზონის დასასრული პრობლემას კიდევ უფრო ამწვავებს. ევროკავშირის მოთხოვნით მთავრობა ვალდებულია საბიუჯეტო დეფიციტი 8% შეამცირდეს და საბიუჯეტო რეფორმების ხარჯზე დაახლოებით 100 მილიარდი ევრო დაზოგოს. Pensionerების დემონსტრაცია ათენში აქციის მონაწილეები ჯანდაცვის სფეროში გატარებულ რეფორმას აპროტესტებენ, რომელიც ჯანმრთელობის სახელმწიფო დაზღვევის გაუქმებას ითვალისწინებს. ასობით ხანდაზმული ადამიანი ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრის მოთხოვნით სამინისტროს შენობაში შეიჭრა. მინისტრთან შეხვედრის შემდეგ კი დემონსტრანტებმა შენობა დატოვეს. ეკონომიკური კრიზისის ფონზე საბერძნეთში ბოლო ორი წლის განმავლობაში პენსია თითქმის ორჯერ შემცირდა. ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში ხელისუფლება მის შემცირებას კიდევ აპირებს. მასაკობს ანდისი. ბევრი პრობლემა გვაქვს. შეგვიმცირეს პენსია, გაგვიუქმეს შეღავათები. ახლა კი სამედიცინო დაზღვევაც შეგვიჩერეს, რაც იმას ნიშნავს, რომ წამლებს ვეღარ ვიყიდით. ტრაგიკული სიტუაციაა, ჩვენი სიცოცხლე საფრთხეშია. სამი თვის წინ მენაჩემმა მეუღლე მედიკამენტებში 425 ევრო გადავიხადეთ. პენსია კი 200 ევრო ავიღეთ. ჩვენი შემოსავლის ერთადერთი წყარო ესაა და ამასაც გვიმცირება. Სამხრეთსა და უნგრეთს შორის დიპლომატიური სკანდალი გრძელდება. უნგრეთის მთავრობის მიერ სომეხი ოფიცრის მკვლელობისთვის დაპატიმრებული აზერბაიჯანელი რამილ საფაროვის ბაქოსთვის გადაცემის ფაქტს ამერიკის პრეზიდენტი ბარაკ ობამა ეხმაურება. იგი უნგრეთისგან ახსნა განმარტებას ითხოვს. თავის პოზიციას აფიქსირებს მოსკოვიც, რომელმაც საფაროვის ბაქოსთვის გადაცემის ფაქტი დაგმო. სომხეთის პრეზიდენტი სერჟ სარქისიანი აცხადებს, რომ მისი ქვეყანა მზადაა აზერბაიჯანის შესაძლო აგრესიას უპასუხოს. ბაქოში კი სომხეთის რეაქციას პოლიტიკურად მოტივირებულსა და ისტერიულს უწოდებენ. რამდენიმე დღის წინ ერევანში უნგრეთის საკონსულოსთან დემონსტრანტებმა უნგრეთის დროშები დაწვეს და საკონსულოს კვერცხები დაუშინეს. მესამე დღე არეულობა არწყდება ჩრდილოეთ ირლანდიაში, ბელფასტის ქუჩებში კათოლიკებსა და პროტესტანტებს შორის შეტაკებები გრძელდება. უახლესი მონაცემებით 50 პოლიციელი დაშავდა. დემონსტრანტებმა გაიტაცეს სატვირთო მანქანა და რამდენიმე ავტომობილი დაწვეს. ისინი პოლიციას ბოთლებს, ქვებს და ეგრეთ წოდებულ მოლოტოვის კოქტეილებს უშენენ. ტრადიციული რელიგიური დაპირისპირების საბაბად ამჯერად აღლუმისთვის ჩასატარებელი ადგილის შეუთანხმებლობა იქცა. სპორტის მერე კი კულტურის სიახლეები. ბერა ივანიშვილის მორიგი კონცერტი რუსთავში ცოტახანში დაიწყება. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთელი ისაუბრებს. თიკა, როგორ მიმდინარეობს კონცერტისთვის მზადება? ბისოს და ჩვენ ახლა ვიყოფებით რუსთავში საფეხბურთო სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ბერა ივანიშვილის მესამე სოლო კონცერტისთვის მზადება დილიდან დაიწყო. ტექნიკური სამუშაოები ამ დროისთვის უკვე დასრულებულია და ბერამად რეპეტიცია უკვე გაიარა. ახლა უკვე კონცერტისთვის ძალიან ბევრმა გულშემატკივარმა მოიყარა თავი. მაწყობა საბრძოლო სამუშაო საუკეთესო. ყველაფერს ცდილობენ, რა თქმა უნდა, ჩაგვიშალონ კონცერტი. ზოგან მთელი ტური გუშინაც ჩვენს მეგობრებს ახალგაზრდებიდან გვიწევს. ფიზიკური შეურაცხყოფაც კი მიაყენეს, პლაკატებს ხევდნენ, ეს გუშლიან დარიგებაში ყველაფერში. მაგრამ ფაქტის სახეზეა, მე მგონი, ბათუმშიც
დაინახეს საჩხერეში და დღესაც აუცილებლად ნახავენ. რომ შეუძლებელია ჩვენი გაჩერება. სიმართლეს წინ ვერ გადაუდგები, ხალხს წინ ვერ გადაუდგები. დღეს გაჩერება დამარცხებას ნიშნავს. ომის დროს არ გავარბივარ. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ქალაქის ადგილობრივი ხელისუფლებისგან კონცერტის ორგანიზატორების პრობლემები მუდმივად ექმნებათ, ყველა კონცერტი მაინც წარმატებით ჩატარდა. რაც შეეხება დღევანდელ კონცერტს, ვერა დღესაც ძალიან ბევრ სიურპრიზს შესთავაზებს გულშემატკივარს, მაგრამ როგორც გვითხრა მასთან ერთად, დღეს ერთი უცხოელი შემსრულებელი წარდგება სცენაზე, ისინი ორ სიმღერას შეასრულებენ. მე კი შეგახსენებთ, რომ კონცერტზე დასწრება თავისუფალია და დღეს 8 საათზე ვერას მესამე სოლო კონცერტი რუსთავში გაიმართება. დიდი მადლობა რუსთავიდან თიკა წერეთელი საუბრობდა. ლიბერალი 8-თვიანი პაუზის შემდეგ კვლავ გაყიდვაშია. ჟურნალის 105 ნომერი დღეს გამოვიდა. დღეიდან ლიბერალი ყოველ ორ შაბათს გამოვა და მისი შეძენა როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში იქნება შესაძლებელი. ხელმისაწვდომი იქნება ჟურნალის ელექტრონული ვერსიაც, რომელიც 3000-მდე ადრესატს ეგზავნება. როგორც რედაქციაში ამბობენ, ჟურნალი კვლავ ეცდება იყოს მიუკერძოებელი და სიღრმისეული. 8-თვიანი პაუზის მერე შევძელით, რომ აღვედგინა ჩვენი ჟურნალი. ამის საშუალებას ჩვენ მოგვცა იმან, რომ გავაფორმეთ სარეკლამო კონტრაქტი მეცხრე არხთან, რომელიც ჩვენთვის იქცა დამატებით შემოსავლად იმისთვის, რომ დაგვებრუნებინა ბეშტური გამოცემა. თუმცა ხა ჩვენს მთავარ დაფინანსების მთავარ წყაროდ, ასე ვთქვათ, ორ წყაროდ რჩება აირექსის მედიის მხარდაჭერის პროგრამა, ისევე როგორც ოროსის ფონდი. ვთქვით, რომ ყველა თემა, რომელიც დაიგეგმება და გავაკვირის ნომერში, იყოს სიღრმისეული, ამომწურავი და ცემდეს ყველაზე მნიშვნელოვან და მთავარ კითხვებს პასუხს და იყოს დაბალანსებული, რაც თავარი. მადრიდის მოდის 56-მე კვირეული დასრულდა. მსოფლიო მოდის მოყვარულებს 2013 წლის კოლექცია 51-მა ესპანელმა დიზაინერმა წარუდგინა. მათ შორის იყვნენ აგატა რუის დე ლა პრადა, დევიდ დელფინი და ხესუს დელ პოზო. მოდის კვირეულზე სტუმრებს შესაძლებლობა მიეცათ მსოფლიო სამყვანის სტილისტების დახმარებით, პერიეცადათ მაკიაჟის კეთებასა და ვარცხნილობაში. მადრიდის მოდის კვირეული ესპანეთის მთავრობის სუბსიდირებით პირველად 1985 წელს გაიმართა. მას შემდეგ წელიწადში ორჯერ ტარდება და ისეთივე მნიშვნელობის მოვლენაა მოდის სამყაროში, როგორც მილანის, პარიზის, ლონდონის და ნიუ-იორკის მოდის კვირეულები. ესე იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. ახალი პირდაპირ ეთერში უკვე 9 საათზე დაბრუნდება ნახვით.